მე-19 საუკუნეში ბევრ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოშიც იწყება ქალთა გამათავისუფლებელი ბრძოლა. ეს ორი ამბავი ერთმანეთის პარალელურად ხდება. ზოგჯერ საქართველოში მიმდინარე ამბები შეიძლება წინაც კი უსწრებს მსოფლიოში მიმდინარე მოვლენებს, როცა საჯარო ასპარეზს ქალები იკავებენ. და ამ საერთო ბრძოლის ცენტრში მაინც აღმოჩნდნენ ქალები, რომლებსაც დღეს ყველა იცნობს და მათ შორის არიან ბარბარე ჯორჯაძე თუ ეკატერინე გაბაშვილი, თუმცა ამ ქალების შრომის მიღმა დგას არაერთი ქალის მცდელობა და ღვაწლი იმისთვის, რომ ქალები საჯარო ასპარეზზე მეტად გამოჩნდნენ. მე-20 საუკუნის დასაწყისიდან იწყება უკვე ბრძოლა პოლიტიკური უფლებებისთვისაც და აქაც საერთო აზრზე მყოფი ქალები ერთგვარ ქსელს ქმნიან, რომელთაც ცდილობენ, რომ დღის წესრიგში შემოიტანონ ქალთა ემანსიპაციის საკითხები. მათ შორის გამოიცემა პერიოდული გამოცემა, რომელიც სულ 1 წელი არსებობდა, ხმა ქართველი ქალისა და ქუთაისში იბეჭდებოდა, თუმცა ამასაც თავისი წვლილი აქვს ამ საერთო ქალთა ბრძოლაში, ქვეყნდებოდა კრიტიკული წერილები, ვრცელდებოდა მოთხოვნები და სხვადასხვა იდეების შემოტანა ხდებოდა სადისკუსიო სივრცეში. საბჭოთა კავშირმა სრულად გააქრო ეს ბრძოლა და განზრახაც კი გადაწერა არაერთი ქალის შრომა, რომელიც გასწიეს ქალთა ემანსიპაციისთვის და ხელში აიღო ეს იდეა, რომ ქალები და კაცები უნდა გაეთანაბრებინა, თუმცა ეს იყო მოჩვენებითი. ქალთა ემანსიპაციის დასაწყისზე საქართველოში და მოძრაობის დასაწყისზე საქართველოში მე-20 საუკუნის პირველ 20 წელზე და მერე უკვე საბჭოთა რეალობაზე და პოსტსაბჭოთა რეალობაზე ვისაუბრებთ. მწერალთან, მკვლევართან, თამთა მელაშვილთან, რომელსაც არაერთი წიგნი აქვს დაწერილი აი იმ პირველი ქალების შესახებ, რომლებიც იბრძოდნენ ქალთა და კაცთა თანასწორობისთვის. ეს უკანონო პოდკასტია, მე გიორგი ბასხაჯაური ვარ და ახალი ეპიზოდების ნახვა ყოველ სამშაბათს საღამოს 7 საათზე შეგიძლიათ. დიდი მადლობა თამთა მოსვლისთვის. პირიქით მადლობა დაბათაშებისთვის. მოკლედ საუბარი რომ დავიწყოთ პირველ რიგში აი მე-20 საუკუნის როცა ქალთა გამათავისუფლებელი მოძრაობა დასავლეთშიც აქტიურად იკიდებს ფეხს და უფრო აქტიურად იწყებენ ქალები საკუთარი საკითხების დღის წესრიგში დაყენებას თუ მცდელობას იმისთვის რომ დღის წესრიგში დადგეს ქალთა საკითხები. როგორია ამის გავლენა საქართველოზე ან ამის ანარეკნი თუ კვალი საქართველოში, ანუ საქართველოში როგორია მე-19 საუკუნის ფემინიზმი თუ ქალთა გამათავისუფლებელი მოძრაობა და აი როგორი იწყება რაღაცნაირად ფორმირება იმ მცდელობის, რომელიც შეიძლება მერე მომწიფდეს უფრო ორგანიზებულ და სტრუქტურიზებულ მცდელობაში, რომ ქალთა საკითხები წინ წამოიწიოს თანასწორობის. იცი რა, მე მგონია რომ ეს ქალთა აქტივიზმი საქართველოში იწყება მე-19 საუკუნისას. მოდი ვთქვათ 70-იან წლებიდან და მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს იყო ვინმეს რაღაცა ან ევროპის თუნდაც ანარეკლი, ან გამოძახილი საქართველოში, ეს იყო ძალიან ავთენტური, ძალიან ჩვენიდან წამოსული, რაღაცა ორგანულად წამოსული პროცესები და რა თქმა უნდა, ამან ბევრი წინაპირობა ჰქონდა თავისთავად, ხო? ერთ-ერთი წინაპირობა იყო, ნუ ეხლა რო ისტორიას ცოტა ისეთი ფართო სპექტრით რო გადავხედოთ, ეს მე-19 საუკუნის 60-იან წლებში მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა, ძვრები, ხო? რუსეთის იმპერიაში მთლიანად ეს იყო ბატონყმობის გაუქმება, მანამდე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ის, რომ გაჩნდა პრესა და პრესა გაჩნდა ქართულ ენაზე სხვათა შორის. და რაღაცა ამ ყველაფერმა შეუქმნა საფუძველი რაღაც έτσι საზოგადოების, რა ქვია, სამოქალაქო საზოგადოების შექმნას, დღევანდელი ტერმინით რა ვთქვათ, ხო? და ეს პროცესები, როცა ესეთი პროცესები ხდება ხოლმე, ხო, რაც თავის შინაარსით არის ძალიან დემოკრატიული, ძალიან ლიბერალური და ასე შემდეგ, იქ ყოველთვის ისმის ყოველთვის გამოჩნდებიან ხოლმე ეს არადომინანტური ხმები და მათ შორის არადომინანტური ჯგუფების და მათ შორის ქალების, რა თქმა უნდა.
და ჩვენთანაც ანუ ესე რომ გადავხედოთ პრინციპში რა ფაზებსაც გადიოდა ქალთა აქტივიზმი და ქალების ბრძოლა საკუთარი უფლებებისთვის საზღვრებს გარეთ, ეს იქნებოდა ევროპა, ამერიკა თუ რუსეთის იმპერია, არ აქვს მნიშვნელობა. იგივე ფაზას გავდიოდით ჩვენც და იმავდროულად და ხანდახან წინსწრებითაც. და ჩვენც ქალებმა საქართველოში ბრძოლა დავიწყეს თავდაპირველად განათლების უფლებისთვის. და ეს იყიდებს, იწყება დაახლოებით 1870-იანი წლებიდან. და კი ჩვენ ვიცით ახლა ძალიან ბევრმა იცის უკვე იმ რაღაცა ფემინისტების, ცნობილი ფემინისტების სახელები, ხო? ბარბარე ჯორჯაძე და ეკატერინე გაბაშვილი პირველ რიგში განათლებასთან ასოცირდება, კატო მიქელაძე უფრო სუფრაჟიზმთან, მაგრამ ეს სამი ქალის გარშემო არც ერთ შემთხვევაში არ მოძრაობდა, ეს იყო რაღაც მასშტაბური, კოლექტიური ბრძოლა, აქ ბევრად მეტი ქალი იყო ჩართული. და აი განათლების დაიწყო ყველაფერი და ხო აქვე გავუსვამდი ხას წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მნიშვნელობას, ხო? ეს იყო საზოგადოება, დღევანდელი გაგებით NGO, არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელმაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს მოსახლეობის დიდ ნაწილს წერა-კითხვა შეასწავლა. მათ შორის ჩემს დიდ ბაბუას, ანუ ჩემს წინაპრებში, რომლებიც იყვნენ გლეხები, ჩემი დიდი ბაბუა იყო პირველი, ხა ბოდიში აქ პირად მაგალითს რო გადავდივარ, მაგრამ რაღაცა საარქივო მასალები მაქვს ნახე, სადაც მისი მამა, ბაბუა და იქეთ წინაპრები ხელს ვერ აწერენ ამ დოკუმენტებზე, რაღაც მიწის ყიდვა-გაყიდვის დოკუმენტებზე და ჩემი დიდი ბაბუა პირველი, ვინც ხელს აწერს და ის იყო 1870-იან წლებში დაბადებული და სადღაც 1885 წელს უკვე შეეცლო, 90 წელს მაინც უკვე შეეცლო, თვითონ არის პირველი, რომელმაც წერა-კითხვა შეეცლო და რა თქმა უნდა ეს მაშინ იყო ამ საზოგადოების დამსახურება და აქვე ვიტყვის იმას, რომ წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებასთან რა თქმა უნდა ასოცირდება ძალიან დიდი და კარგი ქართველების და მეტწილად კაცების სახელები, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ისიც, რომ აქ იყო ასევე ძალიან ბევრი კარგი ქალი, რაღაცა მენეჯმენტში, სათავეში, დავასახელებდი მაგალითად მარიამ ჯამბაკურ-ორბელიანს, რომელიც ძალიან საინტერესო ფიგურაა და რომელიც მაღალი სოციალური წრიდან იყო, რა თქმა უნდა. მაგრამ იმის ხაზგასმაც მინდა, რომ მასწავლებლები ძირითადად, ვინც ვთქვათ, ეს წერა-კითხვა ასწავლა საქართველოს, მეტწილად იყვნენ ასევე ქალები, მეტწილად იყვნენ რაღაცა დაბალი სოციალური წრიდან, რომელმაც თვითონ შეძლეს სწავლა და მერე სწავლება. ასე რომ დიდი იდეების შესრულება, როგორც ხდება ხოლმე, მიეწერებათ კაცებს, იქ მონაწილეობენ ქალებიც, მაგრამ შესრულება არა, წამოწყება და შემსრულებლები ამ დიდი იდეების, როგორც ყოველთვის არიან ქალები, რომელთა სახელებს, რა თქმა უნდა, ისტორია არ ინახავს ბევრი მიზეზის გამო. აი, როცა საუბრობთ ამ განათლებისთვის, უფლებისთვის ბრძოლაზე, რაზე ვსაუბრობთ? აი, მოკლედ, მაგალითად, ხშირად იყო ხოლმე შემთხვევები, რომ ქალებს ამზადებდნენ მცირე განათლებას აძლევდნენ იმისთვის, რომ აღზრდისთვის ყოფნოდათ და ან რაღაცა მაგალითად სამიანო საქმიანობა იყო ხშირად, რაც განსაზღვრული იყო ქალებისთვის. აი, რას მოიაზრებს მოკლედ აი ეს განათლების უფლებისთვის ბრძოლა და უფრო მეტი ვიდრე მაგალითად რაღაცა მცირე და მიზერული განათლების მიღება მაგისტვის ბრძოლა ანუ ეს თავიდანვე ძალიან გასიგრძე განებული და გააზრებული ჰქონდათ ქართულ ფემინისტებს და იცოდნენ რომ განათლებისთვის ბრძოლა ნიშნავს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას ან პიროვნული დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას ფინანსური დამოუკიდებლობისთვის ბრძოლას რაც იმისთვის რომ იყო თავისუფალი და დამოუკიდებელი არსება ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასე რომ პრინციპში ვინც ეს იყო კაცების ძალიან დიდი ნაწილი, ვინც ეწინააღმდეგებოდა რაღაც ხელს უშლიდა ქალების ბრძოლას ამ უფლებისთვის და მათაც გააზრებული ჰქონდათ, რომ იდეაში განათლებული ქალი ეს არის დამოუკიდებელი, მოაზროვნა ქალი, რომელიც ამ ძალაუფლებრივ კონფიგურაციებს და სტრუქტურებს, რა თქმა უნდა, შეეწინააღმდეგება, ხო? ხო, საშიში ხდება. შესაბამისად, ეს რაღაცა დაბრკოლებები, ეს განათლებისთვის ბრძოლა ქალებისთვის არ ყოფილა ნამდვილად ადვილი. კი იყვნენ
კარგი კაცების ნაწილი, რომელიც მათ გვერდით იდგა, რომლებიც ასევე იაზრებდნენ, რომ იმისთვის რომ ქვეყანა იყოს ესეთი წელში გამართული, ამისთვის საჭიროა ყავდეს არა მხოლოდ ერთი ნაწილი, ისა რა ქვია საზოგადოების რაღაც კაცების ნაწილი, თქვათ მოაზროვნე და წელში გამართული, არამედ რაღაცა უნდა იყვნენ ასევე ქალებიც, ხო? და სხვა შორის ამ ბრძოლაში ძალიან ესეთი ესენციალისტური და ძალიან საინტერესო სტრატეგიებს იყენებდნენ ხოლმე იგივე ეკატერინე გაბაშვილი მაგალითად და მისი ბარბარე სულხანიშვილი და სხვა ესეთი ძალიან კარგი მოაზროვნე ქალები მაგალითად ამბობდნენ რომ აი თქვენ ხო გინდათ რომ ჩვენ ვართ ხო იდეაში მომავალი თაობების აღზრდელები ქალები სულ ასე იყო საუკუნეების განმავლობაში და თქვენ თუ გინდათ რომ რაღაც კარგი და სასახელო და ქვეყნისთვის ესეთი მნიშვნელოვანი თაობები აღზარდოთ ამას შეძლებს მხოლოდ განათლებული დედა და მაშინ მოგვეცით განათლების უფლება ხო და შესაბამისად აი ამას ძალიან ისეთ კარგად იყენებდნენ თქვათ თავის ბრძოლაში ანუ თავის სტრატეგიებში ბოდიში კითხვა რა იყო არ ვიცი უპასუხე თუ არა პრინციპში ხო პრინციპში კარგი კითხვა იყო კითხავაც მაგრამ აი როცა ვიკვლევდი საკითხს და ვემზადებოდი პოდკასტისთვის აი ესე მაგალითად მე-19 საუკუნეში ჩნდება ჩემთვის ძალიან საინტერესო დასაკვირვებელი იყო რაღაცნაირად ინდივიდუალური აფეთქებები უცებ რაც ცოტა მოულოდნელი და ამოვარდნილია იმ საერთო წესრიგიდან რა აი რაღაცა ინდივიდუალური გაბრძოლებები რომელიც ნუ რაღაცა ესე შეიძლება ტრადიციის ნაწილი არ არის ფრაგმენტულად არსებობს ვიღაც ქალი რომელიც ბედავს და მაგალითად რაღაცა ხდება ექიმი და სხვადასხვა პროფესიებს ითვისებენ, მაგრამ აი ესენი რაღაცა ინდივიდუალური შემთხვევები არის და მე როგორც ვხედავ, ნუ რამდენად სწორია თუ არასწორია ამაზე ალბათ უკეთ მეტყვით, მე კატო მიქელაძე მე-20 საუკუნის უკვე დასაწყისში იქცევა რაღაცნაირად ამ რაღაც ლიდერ ფიგურად, რომელიც შემოიკრებს ქალებს, რომლებიც ასევე ანთებული არიან, აი ქალთა ნუ თანასწორობის იდეით და ქალთა გამოთავისუფლებელი იდეით. რამდენად შეიძლება ეგრე ითქვას, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში უკვე კატო მიქელაძე იქცევა რაღაცნაირად ამ მიზიდულობის ცენტრად. ხო, შეიძლება წაკითხოთ ამ გადმოსახედიდან და ამ ისტორიული მომენტიდან ეგრე ჩანს, რომ კი ეს იყო რაღაცა ინდივიდუალური ქალების ბრძოლად შეიძლება იყოს აღქმული, მაგრამ ეს ინდივიდუალური ქალებიც ხო რაღაც სიტუაციაში დაიბადნენ, გაიზარდნენ, ეს რაღაცა ფიქრის და რეფლექციის საშუალება მიეცათ, ხო? და ამ სიტუაციას და კონტექსტს პირველ რიგში სხვა ქალები ქმნიდნენ. შეუძლებელი ხა მე ამბოხე სული ესე უცებ არსაიდან არ გაჩნდეს და მე მაინც მგონია რომ მაინც ამ ყველაფერს წინ რაღაცა ქალების კოლექტიური, არაფორმალური რაღაც ესეთი შეკავშირებები უძღოდა წინ რამაც ეს ინდივიდუალური ქალები მე ესე რაღაცა შობა ასე ვთქვათ და ცოტა ვარსკვლავებად გამოაჩინა ისტორიის ფონზე, ხო? თორემ ძალიან ანუ ეს ისტორიის ძალიან ესეთი ეპოქები გვაქვს გავლილი რა ეს ტოტალიტარულმა წარსულმა ეს ისტორია ძალიან გააქრო და გადაშალა ასე რომ აი მაგალითად მე შემხედრია როგორც მკვლევარს როცა ამას აქტიურად ვიკვლევდი და ჯერ კიდევ შესაძლებელი იყო არქივებში შესვლა 10 და 7 წლის წინ ძალიან ხშირად ხდებოდა მაგალითად ბარბარე სულხანიშვილის სახელის ყვარაჩვეუბრად მოაზროვნე ქალი მაგრამ მე ხა რომ მკითხოთ როდის დაიბადა როდის გარდაიცვალა ვინ იყო რას აკეთებდა გარდა იმისა რომ პრესაში დაბეჭდილი აქვს ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე სტატია და ეკატერინე გაბაშვილის არქივში მაქვს მის წერილები ნანახი ასევე ქალთა უფლებებზე ძალიან მნიშვნელოვანი სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით მაგრამ აშკარად ეს ქალი იყო ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ძალიან განსაზღვრავდა სააზროვნო სისტემას ნუ რაღაც დისკურსულად ძალიან განსაზღვრავდა ქალთა ბრძოლას მაგრამ ნუ არ ვიცით ხო ფაქტია ეს ანუ რაღაც ძალიან რთული წარსულის ქვეყანა ვართ და ეს რთული წარსული რთულ აზყოში ვართ და ეს ყველაფერი ძალიან ართულებს რა თქმა უნდა რაღაცა ისტორია იცოდე გადასარევად და ნუ რასაც უბრალოდ როგორ ვაკეთებთ ხოლმე იცი ნუ ყოველ შემთხვევაში მე როგორც მკვლევარს სულ ეს შთაბეჭდება მქონდა რომ რაღაცა პაზლის ნაწილებს წავაწყდები ხოლმე და მე იქიდან ვცდილობ
ნუ ჩემი ცოდინის და გამოცდილების საფუძველზე რაღაც ერთიანი სურათი შევკრა და კი ეს ქალები ჩანდნენ როგორც ვარსკვლავები, მაგრამ ამ ვარსკვლავებს ფონი შეუქმნეს სხვა ქალებმა, სხვა არაფორმალური პრაქტიკებითაც მათ შორის. კი ბატონო. ხო, აი მე-20 საუკუნის დასაწყისის ფემინისტური იდეებზე და ფემინისტური იდეებზე, იმიტომ რომ ძალიან თამამი იდეებია. ალბათ ზოგი იდეა დღევანდელობისთვისაც საკმაოდ თამამია. მათ შორის პროსტიტუციაზე მსჯელობა და აქტიურად განხილვა მე-20 საუკუნის დასაწყისში ცოტა როგორია იდეები მოკლედ, როდესაც მე-20 საუკუნის უკვე დასაწყისში შემოდის, მე-20 საუკუნეში უკვე და ხო, აი როლი ასევე ხმა ქართველი ქალისა ამ პერიოდული გამოცემის, რომელიც ერთადერთი ფემინისტური ბეჭდური გამოცემაა, ხო, პრინციპში, რომელიც გამოიცემოდა ქუთაისში, ვთქვათ. ხო, ნუ მე განათლების უფლებიდან გადავედით როგორც ბევრ სხვა ქვეყანაში ჩვენც პოლიტიკური უფლებებისთვის ბრძოლაში და აი სულ ამბობ ხოლმე რომ ძალიან მოგწონს ჩვენი თავი როცა ვამბობთ რომ აი ჩვენს პირველი რესპუბლიკის დროს ყავდა 5 პარლამენტარი ქალი, რაც რა თქმა უნდა არაჩვეულებრივია, მაგრამ ეს 5 პარლამენტარი ქალიც აი მათ ბიოგრაფიებსაც თუ ესე ცოტა ჩაიძიები და სიღრმისეულად ჩახვალ, ნახავ რომ არიან არაჩვეულებრივი პოლიტიკოსები, არაჩვეულებრივი აქტივისტები, არაჩვეულებრივი ორგანიზატორები და სიღრმისეულად იციან რაღაცა ფლობენ კონტექსტს და იციან სიტუაცია. მებრძოლი ტიპები არიან რა. იატაკ ქვეშეთში ბრძოლაც იციან, დაორგანიზებაც იციან, ანუ იქ რო ის უბრალოდ ქალები იყვნენ მაგიტომ იქ არავინ არ მოხვედრილა ხო თავისთავად და ბევრ მათგანს თითქმის ყველა მათგანს მერე გასაბჭოების მერე ქონდა ძალიან ტრაგიკული ბედი ხო ეგეც ვიცით ასე რომ იმის თქმა მინდა რომ ეს არ ყოფილა ისე რომ თითქოს მეც თავიდან ეგრე მეგონა ესე ჩანდა ყოველ შემთხვევისთვის რომ აი რაღაცა კარგმა ბიჭებმა გოგოებს მისცეს პოლიტიკური მონაწილეობის რა საარჩევნო ხმის უფლება და პოლიტიკური მონაწილეობის უფლება და ასე შემდეგ, მაგრამ ამასაც წინ უძღოდა ძალიან დიდი ბრძოლა. ხო ესე რაღაცა როგორც საჩუქარი ამ ჩვენთვის ეს არაფერს არ მოურთმევია. ამისთვის ისევ ქალებმა შეამზადეს, მათ შორის კატო მიქელაძე, მათ შორის პარლამენტარმა ქალებმა, მათ შორის იცი ვინ ქალებმაც, ასევე რა ჩვეულებრივ მუშა ქალებმა, რომლებმაც იცოდნენ და იფიცებოდნენ ფაბრიკა ქარხნებში ხა საქართველოს სულ აგრარული ქვეყანა იყო და მაშინაც პატარა საწყალი ქვეყანა იყო და დიდად ეს რაღაცა ეკონომიკა არ ქონდა განვითარებული, მაგრამ რაღაც პატარა ფაბრიკა ქარხნები სამკერვალო იქ თამბაქოს ფაბრიკა ყოველთვის არსებობდა და იქ მუშახელის იყვნენ ქალები და ყოველთვის ახერხებდნენ გაფიცვას. თან ისეთ გაფიცვას, ახლა გაფიცვა დღეს ჩვენთვის ხო გახდა პრობლემა, არის პრობლემა, რომელიც ვერ შევძალით, ხო? კი, ისეთ გაფიცვას ახერხებდნენ, რომ ანუ მაგალითად აიძულებდნენ მფლობელს, რომ გაეუმჯობესებინა ეკონომიკური, ანუ მათი ხელფასი, მათი შრომის პირობები, მაგალითად, ამ ქალების სახელები და გვარები ჩვენ არ ვიცით. მაგრამ პრესაში, ანუ რასაც როცა ვიკვლევდი ხოლმე, პრესაში ეს ფუთნოუთებად ხდებოდა ლამის, რომ აი ბათუმში, ანუ ქუთაისში გაიფიცან სამტრედიაში გაიფიცნენ ქალები რაღაცა მოთხოვნით. ასევე სტამბებში, მაშინ ხო ბევრი ჟურნალ-გაზეთი ებეჭდებოდა. სტამბებში ძირითადი არა, მაგრამ მუშახელი იყო ასევე ქალებიც და იქ ისინი ძალიან ისეთი მაგალითად ბაბილინა ხოსიტაშვილი ყავს კიდე ესე ძალიან საინტერესო ფემინისტი ყავს კი მეც ძალიან მიყვარს და მის მოგონებებში არის რომ რაღაც სტამბაში, ანუ მაშინ სტამბაში ძალიან მძიმე ეს როგორ რა პირობებში შრომობდნენ, შრომა საკმაოდ მძიმე იყო, ფიზიკური შრომა იყო და არაერთხელ გაფიცულან და საკმაოდ წარმატებითაც. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ეს არ იყო მხოლოდ რაღაც მაღალი წრის ქალების რაღაცა ბრძოლა, ეს იყო საერთო ბრძოლა, რომელშიც თქვა იგივე მუშა ქალები იყვნენ ჩართული და ალბათ თავი ხა ამ ყველაფრიდან ცოტა განზე მდგომი ესეთი კატეგორია გლეხი ქალები, მაგრამ გლეხი ქალები ყველაზე უკლევი კატეგორიაც და მგონი ყველაზე საინტერესოც ცოტა რაღაც თავიანთი მიკროსამყარო, მიკრო არა, უბრალოდ სწორად თავის სამყარო ჰქონდათ შექმნილი, სადაც თავისი უფლებები ძალიან კარგად და მშვენივრად ჰქონდათ მონიშნული და მშვენივრად ახერხებდნენ ძალიან პატრიარქალურ სივრცეებშიც და ოჯახებშიც ნავიგირებას, ისე რომ თავისი ხმა და თავისი უფლებები ჰქონოდათ. კი ბატონო.
პირველ რესპუბლიკაზე მაგალითად კატო მიქელაძე როგორც ვიცი ცოტა ნაწყენი თუ ისე ხო, კატო მიქელაძე ხო, საინტერესო ხო, ცოტა ესეთი არ იყო ამ სოციალ-დემოკრატების არც ერთი პარტიის წევრი არ იყო, ცოტა ესეთი და ნუ კი ძალიან ბევრს აკრიტიკებდა ამ პარტიას და ამ პარტიაში მყოფ ქალებსაც, მაგრამ ეს რა ვიცი, ძალიან ჯანსაღია ეს ყველაფერი, ძალიან ჯანსაღი პროცესია, ხო? ნუ ისეთი ხო, მაგრამ ეს რაღაცა პრეტენზიები როგორც ჩანს, მაგრამ პრინციპში პირველი რესპუბლიკამ სულ რამდენიმე წელი იარსება და ალბათ იმისთვის რომ რაღაცა საკითხები უფრო ღრმად დამდგარიყო, მაგისთვის ვერც იარსებებდა საკმარისი რაღაც ასპარეზი. ნუ მე დგება ეს რაღაცა საბჭოთა დრო და ნუ პრინციპში მე უკვე საბჭოთა პროპაგანდაც აქტიურად იწყებს ამ იდეის გაყიდვას ქალთა ემანსიპაციის, მაგრამ რა შეიძლება ითქვას მაგაზე, აი ამ რაღაცა ტოტალიტარული რეჟიმის მცდელობაზე, რომ ქალი, ნუ ქალთა ემანსიპაციაზე ელაპარაკოს, მაგრამ მას ოჯახში საქმეც დაავალოს, ისიც დაავალოს, ესეც დაავალოს. მოკლედ რით განსხვავდება ის, რასაც ყიდდა ტოტალიტარული სისტემა იმისგან, რასაც მაგალითად ხო, ანუ ეს ბოლშევიკური ფემინიზმი ხო ძალიან საინტერესო ის არის ეტაპი ჩვენთანაც მათ შორის. და მანდაც 1-2 საკმაოდ კაშკაშა სახელი ყავდა, ერთი ლიდია გასვიანი იყო და მეორე მარია მორახელაშვილი, რაც მე ხა ამ წუთში მახსენდება. და ზოგადად ეს მთლიანად აი რუსეთშიც ეს ბოლშევიკი ფემინისტები და ბოლშევიკების ანუ ლენინს თავიდან ეს რაღაცა ვინც ისინი იყვნენ, ხო? ძალიან თავიდან ყოველ შემთხვევაში ესე ჩარდნენ, რომ ძალიან ხელგაშლილი და გონება გახსნილი არიან ქალთა უფლებების მიმართ, იქ ძალიან ბევრი რაღაცა სერიოზ მართლა რეალურად გააკეთეს, ესე ვთქვათ, აბორტი იქნა დაშვებული, აღარ იყო რაღაც ქორწინების რეგისტრაციები და რაღაც მოკლედ რაღაცის მოძველებრივი რაღაცები აღარ იყო. რაღაცები შეცვალეს მოკლედ თავიდან და ეს ისე მიმზიდველი და ლამაზი ჩანდა ქალებისთვის, ხა მე და ჩემ ფემინისტ მეგობრებს გვისაუბრია ხოლმე ამაზე, რომ ჩვენც ხა მაშინ რო გვეცხოვრა, ამით ძალიან აღფრთოვანებული დავრჩერებოდით და შეიძლება თავი ბოლშევიკ ფემინისტებად მოგვენიშნა კიდეც, რატომაც არა. უბრალოდ მერე შეიცვალა რაღაცები და ძალიან ცუდ რაღაც ტრანსფორმირდა და სხვათა შორის ეს ბოლშევიკი ფემინისტი ქალები დაისაჯნენ, მათ შორის საქართველოშიც, ანუ ორივე მარია მორახელაშვილიც და ეს ლიდია გასვიანიც დახვრიტეს, ანუ დაისაჯნენ ძალიან სერიოზულად. ისე არა, რომ რაღაცა მათი მარგინალიზება მომხდარიყო უბრალოდ და ამით დამთავრებულიყო. ყველაფერი, იმიტომ რომ ნუ ხო, ისინიც უკვე სისტემისთვის გახდნენ საშიშები. უბრალოდ ბოლშევიკ ფემინისტებთან მე ის არ მომწონს და ნუ ალბათ იდეოლოგიურად და სტრატეგიულად სხვანაირად ვერც გააკეთებდნენ, ისინი ამბობდნენ, სრულიად უარყვეს იქ მათ წინ რაც ხდებოდა. ეს ქალთა ბრძოლა ყველაფერი ერთმნიშვნელოვნად მონათლეს ბურჟუაზიულად და თქვეს რომ აი ჩვენ ვიწყებთ ახლა ჩვენიდან დაიწყება ყველაფერი და რასაც ჩვენ გავაკეთებთ ის იქნება ნამდვილი და მართლა ემანსიპატორული რაც ახლა რა თქმა უნდა წყვილი იყო იმიტომ რომ ესე ერთი ხელის მოსმით წინ გაკეთებული უარყოფა ნუ არასდროს არ არის არც სამართლიანი და არც კარგი სტრატეგიაც არ არის და ნუ სადღაც 20-იანი მერე უკვე სტალინი როცა მოძლიერდა 20-იანი წლების ბოლოდან უკვე ხო ბევრი რაღაცა შეიცვალა და ხო იმის თქმა მინდოდა კიდე რომ აი ეს წერა და აქტივიზმი ძალიან ქართველი ქალებისთვის ძალიან ახლო კავშირში იყო ერთმანეთთან ანუ ვინც წერდა პრინციპში ეს აქტივისტიც იყო და ის რა თქმა უნდა არნიშნავს იმას, რომ ყველა კარგი აქტივისტი იყო, აი ყველა კარგი მებრძოლი, კარგი მწერალი იყო, მაგრამ მათ შორის იყვნენ რა თქმა უნდა კარგი მწერლებიც, ხო? და წერა თავიდანვე პოლიტიკური აქტი გახდა ქართველი ფემინისტებისთვის და ხო აი მე რა ხდება თქვა 20-იან 30-იან წლებში ხო ეს ქალები თქვა რას აკეთებენ იგივე როგორ იქცევიან იგივე ლიდია მეგრელიძე იგივე კატო მიქელაძე სად არის ხო 42 წელს გარდაიცვალა მანამდე რა ხდებოდა მის ცხოვრებაში იგივე ბაბელინა ხოსიტაშვილი და ასე შემდეგ კატო მიქელაძე სრულიად დაკარგულია პრინციპში უკვე საბჭოთა იმაში და ხო ნუ კატო მიქელაძე მარგინალი გახდა და ნუ კატო მიქელაძე იძულებული ხდა ხო ის ისეთი ტიპი იყო არაკონფორმისტი რომ სხვანაირად ვერც მოახერხებდა და ვერც გააკეთებდა მაგრამ ანუ აი მარიჯანის ის არის საინტერესო მაგალითად ეცი რა მარიჯანის
ერთ-ერთი პირველი ესეთი პოსტსაბჭოთა საქართველოში ერთ-ერთი პირველი ცოტა გადააზრებული ბიოგრაფიის დაწერას შევეცადე მე 2013 წელს დაახლოებით და ნუ მაშინ მახსოვს რომ ძალიან აღფრთოვანდი ამ ქალით რა იმიტომ რომ 20-იან წლებში დაბეჭდილი მისი პოეზია წავიკითხე და მართლა ნიჭიერი პოეტი იყო მართლა ძალიან ფემინისტური, ანუ რაღაც სხეულებრივ გამოცდილებაზე, ეროტიკულ გამოცდილებაზე ხო ძალიან ახალი და ესეთი იყო მაშინ თან ესეთი თამამი ყოფილიყო, ახლა 20-იან წლებში არ იყო. მათ შორის ეს ლიტერატურაც ხო ძალიან მასკულინური იყო და ეს რაღაც დიდი კლასიკოსები ვინც არიან, ხო მათით მონოპოლიზირებული. და შესაბამისად რაღაც ამ ქალს ეს იმამაცაც ჰქონდა რომ რაღაც ეს ქალი თავისი სხეულით და სხეულებრივი გამოცდილებებით შემოყვანა ქართულ ლიტერატურაში. ძალიან მახსოვს ძალიან მომწონდა. მაგრამ მე აი ვთქვათ მარიჯანი მოერგო საბჭოთა სისტემას, შეირგო და მოირგო ყველა ის პრივილეგიები, რომელიც მას მისცა საბჭოთა სისტემამ, განსხვავებით სხვა ქალებისგან. იმიტომ რომ ნაწილი ამ ქალების გახდა მარგინალი, როგორც კატო მიქელაძე, ნაწილი შეეფარა საბავშვო ლიტერატურას, იმიტომ რომ საბავშვო ლიტერატურა მოინიშნა ერთადერთ სივრცეც, სადაც შეიძლება ქალს ცოტა ფრთები გაეშალა, მაგალითად ლიდია მეგრელიძემ გააკეთა ეს, ბაბლინა ხოსიტაშვილიც საერთოდ ჩაიკარგა. და ნუ მარიჯანი გახდა ერთადერთი, რომელმაც რაღაც გაძვრა ლაბირინთებში და დაიწყო თანამშრომლობა სისტემასთან. ანუ მე მაშინ მწერალთა კავშირის არქივებსაც ვიკვლევდი, რაღაც ბევრი ფოტოც მაქვს ნანახი და იქ სულ კაცები იყვნენ, რა თქმა უნდა, სულ ეს კაცები არიან ფოტოებზე, არ აქვს მნიშვნელობა ეს ფოტო აქაური ივენთებისთვის არის გადაღებული თუ ვიღაცა რუს ან რაღაც სომეხ მწერალს შეხვდნენ მაგალითად, სულ კაცები არიან ყველგან, ერთადერთი თუ სადმე ქალი ჩანს და ხანდახან ქალი ჩანს, როგორც ესეთი პრივილეგირებული, დამკვიდრებული რაღაცა მწერალი ამ სივრცეში, ეს არის მარიჯანი ხოლმე. და აი ამ გადმოსახედიდან ახლა მარიჯანზე რატო ვამახვილებ ეს ყურადღებას ხო, მე ვთქვათ, როცა მის ბიოგრაფიას წერდი 10 და 12 წლის წინ, ხო იქ რაღაცა მის 60-იან წლებში რაღაც შემდეგ გამოქვეყნებულ ლექსებში თქოს რაღაცა სევდა ამოვიკითხე, რომ რაღაც ეს კონფორმიზმი, მთლად ესეთი კომფორტული, ჩავთვალე, რომ არ შეიძლება ყოფილიყო მისთვის, მაგრამ აი ამ გადმოსახედიდან ხო, თავისთავად რაღაცა მსხვერპლის გაღება აუცილებლად მოუწევდა, მაგრამ ხა რა მსხვერპლიც საფონგელაძემ გაიღო სისტემის წინააღმდეგ, ხა მარიჯანის მსხვერპლი არაფერი არ არის, ხო? და მაგრამ იცი რა ამ რეალობაში ხო ბოლო 1 წელი მივიდეს რაჟეთ ცხოვრობთ რაღაც მარიჯანი ცოტა ისეთი გადააზრებაც დავიწყე და რა ვიცი აი აღარ მომწონს ეს ქალი მე რა რომ მაგარ ლექსებს წერდა 20-იან წლებში მე ხო ანუ ის სრულად შეეზარდა სისტემას და სრულად ისე კონფორმისტი და იდეოლოგიზირებული მწერალი გახდა ხო შორს მასაც ძალიან ბევრი საბავშვო ლიტერატურის წერა უწევდა და ხა რო წაიკითხა ის სრულად იდეოლოგიზირებული, სრულად ხო მეტი ნაწილი, ძალიან ცუდი ლიტერატურა და იმის თქმა მინდა რომ რაღაცა რეალობები შენს წარმოდგენებს, ჩემს მაგალითს ამბობ ნამდვილად, ცვლიან ბევრ რაღაცას. აი აქ მინდა გავურიო თან ნახევრად ჭორა, არც თელად წერობა, მაგრამ საფონგელაძესა და კატო მიქელაძეს შორის, აი მეგობრობას ახასიათებ რომანტიკულ მეგობრობად ესე წერდი. მან დაინტერესებს ცოტა რა შეიძლება ითქვას და აქვე მე მასში აი ქვიარ ქალების გამოცდილებები მაინტერესებს აი საბჭოთა რეალობაში, იმიტომ რომ ფსიქიატრიული მკურნალობა იყო გავრცელებული პრაქტიკა, რასაც სხვადასხვა ადგილას ქალების შემთხვევაში იყენებდნენ და სხვადასხვა ქვეყანაში. საერთოდ კვლევისას რაიმეს თუ გადაწყდომი ხარ ამ მიმართულებით რამე თუ არსებობს ლესბოსელი ქალების გამოცდილებები თუ საერთოდ რაიმე ფორმით ჩანს თუ სრულად დაფლული და დამარხულია. არა, ნახე, იმიტომ რომ ეს რთულ წარსულზე როცა ვლაპარაკობ, ერთი მხრივ ეს ტოტალიტარული წარსული ხო, ბევრ რაღაცას შლის და მეორე მხრივ ეს ტოტალიტარული თავისთავად არის ძალიან პატრიარქალური და ჰეტერონორმატიული და შესაბამისად ყველა ქვიერ გამოცდილებას ძალიან შლის. მაგრამ მაინც აი ვთქვათ კატოზე და საფოზე როცა მუშაობდი, ხა იქ მაინც რაღაცნაირად წავიკითხე, რომ ეს იყო ძალიან ქვიარ ურთიერთობა, უბრალოდ ქვიარში ერთმნიშვნელოვნად მხოლოდ სექსუალობას, რა თქმა უნდა, არ გულისხმობ, იმიტომ რომ
ხო ეს შეიძლება ზრუნვის ზრუნვის ხო ერთიანი ბრძოლის იმიტომ რომ თქვათ კატოზე როცა მუშაობდი მაშინ ეს არ ვიცოდი თქვათ საფოსთან ვნახე თქვათ კატო როგორი სოლიდარული ყოველდღიურ ცხოვრებაში სოლიდარული იყო ქალების მიმართ ზოგადად იმიტომ რომ თვითონ თავისთავად თვითონ ქონდა ცხოვრობდა ძალიან პატარა ბინაში სადღაც თბილისში და თითქმის ყველა აქტივისტ ქალს მის ბინაში უცხოვრია იმიტომ რომ როცა თქვათ ან გამოიქცეოდნენ სახლიდან ან საშუალება არ ქონოდათ მათ შორის საფოსაც თავისი მშობლებით და შვილებით უცხოვრია კატოსთან ანუ იმის თქვა მინდა რომ ეს ქალი ფემინისტი იყო არა მხოლოდ თეორიაში არამედ ყოველდღიურ პრაქტიკაშიც და იქ რაღაც მიწერ-მოწერაშიც რაც ვნახე ეს რაღაცა უნაზესი ძაფები რაც არის მათ შორის ან რაც შეიძლება წაიკითხო მათ ლექსებში რომელიც შემორჩენილია და ერთმანეთს უძღვნიან ან რაც შეიძლება წაიკითხო მათ ბიოგრაფიებში საფოს სიკვდილის შემდეგ თქვა როგორ გამოიგლოვა კატომ საფო ან როგორ იბრძოლა იმისთვის რომ რაღაცა სიმართლე ან მის ტრაგიკული გარდაცვალების შემდეგ დღემდე არ ვიცით რა მოხდა საბოლოო ჯამში მე წავიკითხე როგორც ქვიარ ურთიერთობა ძალიან ლამაზი ურთიერთობა და აი ამ იმაშიც იქ იმ სტატიაშიც მოხსნა ნახე რომ ყველაზე ლამაზი რაც არქივებში მინახია ეს იყო კატოს მიწერილი რაღაც ფურცლის ნაგლეჯს რომელიც ჩემდა გასაოცრად იმ არქივში შემონახული იქნა იმიტომ რომ ეს ძალიან სტერილური და გაფილტრული არქივებია რა თქმა უნდა ეს ნაწერი რომ აი საფორატურ მოხვედეს მარმელადი რომელსაც გინახავდეს შევჭამეთ რაღაც გას რაღაცა და აი რაღაც ძალიან ადამიანური და ძალიან ისეთი იყო ლამაზი და ხო მე მათ ურთიერთობას ხარ ვიცი სხვა რას არ ქნას მაგრამ ერთმშულად ეს ჩემთვის რაღაცა ქვიარ გრძნობები, ქვიარ სინაზე და ქვიარ ურთიერთობები. აი ეს პრინციპში აქეთ რა წარმოვიდგინოთ რომ 60-იან წლებში იწყება ფემინიზმის რაღაცა ახალი ტალღა რომელსაც ბევრი უფრო ფართოვდება მოკლედ ის მოთხოვნები და საკითხები რომელსაც დღის წესრიგში აყენებს მოძრაობა საქართველოში მაგის გამოძახილი როგორია თუ ზედმეტად მოგუთულია ქართული სივრცე იმისთვის რომ რაღაცნაირად გაიხსნას ამ იდეებისთვის რომელიც მაგ დროს იცი რა მე მგონი რომ ზოგადად საბჭოთა კავშირი ძალიან ჩაკეტილი იყო იმ რაღაც 70-იან წლებში რაცა იყო რაც დაიწყო დასავლეთში ხო 68 ხო ბოლოდან ხო ის უბრალოდ ვერანაირი ვერ გამოძახილიც ვერ ექნებოდა ვერც აქ ვერც საქართველოში და ვერც ზოგადად საბჭოთა კავშირში მაგრამ იცი რა ამ ქართულ მწერლებს დაუბრუნდები ისევ რაღაც საინტერესო რაღაცის თქმა მინდა მოკლედ ეს ქალები ხო იყვნენ თქვათ კატოს გულისხმობ ლიდია მეგრელიძეს გულისხმობ რომელსაც ასევე ძალიან ისეთი სერიოზული ფემინისტური წარსული აქვს აქტივიზმი მათ შორის ფოთში სხვათა შორის არა მხოლოდ თბილისში იცი რა მოხდა და მე გადავალ 60-იან 70-იან წლებს და ვეცდებ რაღაცნაირად ავხსნა ეს ყველაფერი. ანუ ეს ქალები ყოველთვის იბრძოდნენ აღიარებისთვის რა, იბრძოდნენ უნდათ აღიარება, მithmetes მწერალს ახლა აღიარება ძალიან გჭირდება და არასდროს არ ეღირსად. და სადღაც მაგ პერიოდში 50-იან 60-იან წლებიდან უცებ სისტემამ დაიწყო ამ ქალების აღიარება, ხო როგორ? როცა ესენი იყვნენ უკვე ძალიან მოხუცებულობისგან დაპატარავებულები უკვე რა, ხო იცი რაღაც ფიზიკურად ესა. და უცებ რაღაცა პედესტალზე შემოსვეს ეს ქალები რა, სადღაც 50-იან წლების ბოლოდან და სულ მიკვირდა რომ ამ ქალებს აი ვთქვათ მიწერ-მოწერაში ვნახო, რაღაცა ცოტა არქივს ჩაუღრმავ და ისო აქვთ ეს ისა რომ ხა არ არიან, არ აღიარებს ესეთი არც ლიტერატურა და არც საზოგადოება როგორც წერლებს მაგალითად, ხო? ხა როცა როგორც აქტივიზმის უკვე წარმოუდგენელია საბჭოთა კავშირში ესეთი სამოქალაქო აქტივიზმი აღარ არსებობდა. და რაღაც პერიოდიდან ესენი არიან უკვე 80 წლის ქალები, ხო, აი მარიამ გარიყულის მათ შორის იწყება მათი ესეთი პედესტალზე შემოსმა, რაღაც უმართავენ იუბილეებს, რაღაც ამ მოხუც პატარა ქალებს ჩასვამენ, რაღაც როგორც იცოდნენ, არ ვიცი, იცი თუ არის რაღაცა შემოსვამდნენ სცენაზე, მაგალითად რუსთაველის თეატრის, ან რომელიმე თეატრის სცენაზე ჩასვამდნენ ძალიან ბევრ ყვავილებში და რაღაცა საგრძელოებს ეუბნებოდნენ მოკლედ.
და სუმიდოდა და ძალიან ეს მათი საფლავებიც, თქვა თითქმის ყველა დაკრძალულია დიდუბის პანთეონში, რომელიც ეს იმად აღიარებული მწერლების იმად და ზოგადად საზოგადო მოღვაწეების და ზოგადად ხელოვანების ეს იმად და დაკრძალვის ადგილია თუ რა ქვია მაგას. ხო, პანთეონია მოკლედ. განსასვენებელი თუ რაც არის, ხო, მანდარი და ერთხელ სპეციალურად მახსოვს წავედი, კარგი ხნის წინ იყო, მაგრამ რაღაც დავიარე, მაინტერესებდა თქო საფლავებიც. და მშვენიერი ისეთი საფლავები აქვს ამ ქალებს და აი ვერ ვხსნიდი რა მოხდა მეთქი, რამაც სისტემა აიძულა თუ შეეცვალა სტრატეგია მათ მიმართ და მე რაღაცები ვიკითხე და ანუ ეს აისახა, ეს მოდიოდა ძალიან ისეთი გლობალური პოლიტიკის შედეგი იყო, რომელიც ადგილობრივად ჩვენთან საქართველოში ესე აისახა. ახლა რას გულისხმობ? სადღაც 50 მაგ პერიოდში, მაშინ ხო ბიპოლარული იყო ეს სამყარო, რაღაც აქეთ იყო საბჭოთა კავშირი, იქით ამერიკა. და ნუ ამერიკაში მანამდე ის წარმოდგენა არსებობდა, რომ ნუ აი საბჭოთა კავშირის დროს გენდერულად თანასწორი ქვეყანა, ქალები ძალიან ემანსიპირებულები არიან და აი ზუსტად მაგ დროს 50-იან წლების შუახანებიდან გაჩნდა ახალი დისკურსი, რომ იცი რა, საბჭოთა კავშირში ქალები მთლად ბოლომდე ემანსიპირებულებიც არ არიან, არც გენდერული თანასწორობა მიუწია, ეს ყველაფერი ბლეფია. და ამის საპირწონედ, მოკლედ საბჭოთა კავშირმა დაიწყო ეს რაღაცა ტიპის გენდერული პოლიტიკის გატარება, რომ აი როგორ არა ჩვენთან ქალები დაფასებულები არიან. და იცი რა ეს არა მარტო ქალებზე სულ იყო ხოლმე მშრომა ქალებზე რაღაცნაირად ის თქვათ მშრომელი ქალების იგივე რაღაცა ანუ მეჩაიე ქალის თქვათ შრომის დაფასება ვიღაცა გახდებოდა რაღაცა ორდენის წევრი თუ ხო ზუსტად აღარ ვიცი ეს სახელდება, მაგრამ რაღაცა აღიარება და ხო ამ დროს ეს იყო რაღაცა გამონაკლის რომელიც წესადასტურებდა, წესი იყო ძალიან პატრიარქალური, ეს ქალები კოლექტივის შრომაში ხო როგორ იყვნენ ჩართულები. და იქ ვიღაცას ერთ მართლა თავდადებულს და მართლა რაღაცა არა ადამიანური შრომით რაღაცას მიაღწევდა, იმერც აღიარებდნენ და რა თქმა უნდა ამის ხარჯზე მე ხდებოდა რაღაცა პრობლემების თუ ამ შრომის მიჩუმათება, რაც ქალები აკეთებდნენ და ესეც იყო ამის ნაწილი, რომ მოდი ვაღიაროთ ახლა ეს ქალები, შეუქმნათ ჩემი შვილი ხოში მოდის. შევუქმნათ ეს რაღაცა ვთქვათ რომ როგორ არა ეს თან დაიწყეს ამ ქალების წიგნების გამოცემა, ტომეულების გამოცემა, მათი თვის იუბილეების გადახდა და ნუ ეს იყო ამის გამოძახილი, მაგრამ საბოლოო ჯამში რაღაც აღიარება, რომელსაც ძალიან უხაროდა სხვათ შორის 80 წელს მიღწეულებმა და გადაცილებულმა. მე მიიღეს. ეს დაფასება რომელიც თეს ცხოვრებაში დაფასება, ხო? გაუხარდება და თუმცა ეს რაღაცა საერთო რაღაცა მანქანის მცდელობა რო იყო, რომ პასუხად დასავლეთისთვის აქ თავისთავად ხო, ძალიან სევდიანი რაღაცაა, ხო, საბოლოო ჯამში, კი. ხო, აი 60-იანი და 70-იანი არ ვიცი, იცი რა იგი ეს ანუ ვერ იქნებოდა ფემინისტური აქტივიზმი, ან ეს რაიმე ტიპის აქტივიზმი, ესე ვთქვათ, ესეთი ფორმალური ან სააშკარაო, მაგრამ ხა ქალთა სოლიდარობის გამოცდილებები ყოველთვის არსებობდა. რაღაცა იგივე კოლექტივებში მაგალითად იგივე რაღაცა ფაბრიკებსა და ქარხნებში, სადაც ქალები მასიურად მუშაობდნენ, ხო? ურთიერთი დახმარების, რომ უბრალოდ ეს პოლიტიკური ვერ იქნებოდა და პოლიტიკური მანიფესტაცია ამას ვერ მიეცემოდა. მოკლედ 90-იან წლებამდე აი ესე რო თქვა, რომ რაღაც ტიპის აქტივიზმი ხო ვერ იტყვი. 90-იან წლებამდე და ნუ პრინციპში ვისაუბრეთ, პრინციპში აი ეროვნულ განმათავისუფლებელმა ძვრებმა რაც 80-იან წლებში არსებობდა, მათ შორის სიმბოლოებად და ბრძოლის აქტიურ მონაწილეებად გამოაჩინა ქალებიც, რომლებიც ნუ მე ალბათ ვიღაცა კაცები უფრო მეტად პოლიტიკის ცენტრში მოექცნენ, მაგრამ ქალებიც აქტიურად ამ ბრძოლის ნაწილი იყვნენ. და როგორია მე 90-იან წლებში ალბათ დამატებით კიდევ გამოწვევა ის შემოდის, რომ რაღაცა ეს მიგრაციის ძალიან დიდი ტალღა იწყება, რომელსაც საერთოდ ხო როგორია მოკლედ 90-იან წლებში მე ჩემთვის პირადად ჩემთვის პერსონალურად ქეთი ნიშნაძის ფიგურა უმნიშვნელოვანესი და მე მგონია რომ ალბათ ერთ-ერთი საოცრად მნიშვნელოვანი ავტორი მგონია, როგორია მოკლედ აი ეს 90-იანი წლები, საკითხები, გამოწვევები, რომელიც აქტიურად შემოდის და
მე რა უკვე პრინციპში 90-იანების ბოლოს მგონი 99-ში ქალთა ინიციატივის მხარდაჭერი ჯგუფი ფუძლდება, რომელსაც მათ შორის ქვიარ ქალების საკითხებიც შემოაქვს დღის წესრიგში, რა შეიძლება ვთქვათ მოკლედ 90-იანი წლების. ხო, ანუ 90-იან წლებში უკვე რა დამოუკიდებელ საქართველოში გაჩნდა სივრცეები აქტივიზმისთვის, ну, რაღაცა დემოკრატია ხო, შექმნა ამის. ну, ხა დემოკრატია ეს არ იყო რაღაც ისეთი სრულყოფილი დემოკრატია, მაშინ და ვერც იქნებოდა, მაგრამ ну, აი ამ ახალმა კონფიგურაციებმა შექმნა მის სივრცეები, რომ ქალების აქტივიზმი ასე თქვათ გააქტიურებულიყო. ოღონდ მეტწილად ეს მოხდა არასამთავრობო ორგანიზაციების ხარჯზე და გავლით, ხო? და იცი რა მე მგონია რომ 90-იანი წლების ვინც ხა ჩამზე უფროსი ფემინისტები არიან, ძალიან თავიდან დაიწყეს მათაც ყველაფერი. და თავიდან როცა ახალგაზრდები ვიყავით, როგორც ჩემი თაობის ფემინისტები, ცოტა ის ჰქონდა რაღაც პრეტენზიები მათ მიმართ, რომ მაგალითად არ მოგწონდა რომ ისინი საჯაროდ არ პოზიციონირებდნენ მათი უმრავლესობა ფემინისტად, მაგალითად ჯერ კიდევ მაშინ 2010-9 წლებში. მაგრამ ну ეხლა ამ გადმოსახედიდან რაღაცები უფრო გასაგები ხდება კი, იმიტომ რომ ის რომ საჯაროდ ეთქვათ რომ ფემინისტი ვარ, ეს ცალკე სიმამაცეს მოითხოვდა და ცალკე მანდაც სტრატეგიულად ცოტა სხვა ის აირჩიეს რა, საქმის კეთება აირჩიეს, ფემინისტური საქმე აირჩიეს უფრო, რაღაც ცოტა წყნარი და მშვიდად კეთება ამ ყველაფრის. ვიდრე ვთქვათ საჯარო დისკურსში რაღაცების ესე უცებ რაღაცა ესე შემოტანა, რომელიც ძალიან რთული იქნებოდა რა. და ხო, ანუ იცი რა, ეს 90-იანი წლები ხა მე მაშინ ბავშვი და ცოტა მე თინეიჯერიც ვიყავი, რომ ახსენდება მე როგორც ადამიანს იყო ძალიან მძიმე წლები იყო ბევრი მხრივ და მათ შორის ძალიან პატრიარქალური გარემო იყო, ძალიან. არც შევადარებ ხა მე თუნდაც 10 და 20 წლის მერე რა სიტუაციაშიც დაიწყეს ქალებმა ცხოვრება. ასე რომ ჩემთვის ბევრი რაღაცა ვთქვათ ეს ცოტა რაღაცა გვერდის ავლით სტრატეგიებით მოძრაობა ეხა გასაგები ხდება. იმიტომ რომ 2010-ში მეც რომ ჩვენც რომ დავიწყეთ, ჩვენ უკვე დავიწყეთ ეხა ეს სითამამე ჩვენი ინდივიდუალური სითამამეც იყო ერთი მხრივ, მაგრამ რა თქმა უნდა ეს სითამამე განაპირობა უკვე იმ მოცემულობებმა, ხო, რომელიც ჩვენი წინა თაობის ფემინისტებმა შექმნეს, რომელთაც უბრალოდ ამ სითამამის საშუალება და პრივილეგიაც არ მიეცათ ჩვენგან განსხვავებით, ხო? და მეც მახსოვს, რომ ძალიან თავიდან ძალიან ისეთი ხდებოდა, რომ რა ფემინისტი, რაღაც შეურაცხყოფას კი ფემინისტი რატო ხარ, ან როგორ ხარ ხა მის მსგავს რაღაცებს ეხაც აწყდებიან გოგოები ხო, მაგრამ ხა ესე მასიურად არ ამგონია, ხო? თან პრინციპში თქვენს პირადად და ბევრ დამოუკიდებელ საქართველოში უკვე ბევრ ქალს მოუწია რეაბილიტირება იმ დიდი შრომის, რაც არსებობდა და დაგროვილი იყო და დაკარგული იყვნენ ფაქტობრივად ეს ადამიანები. იმიტომ რომ საჯარო თვალისთვის არ მგონია რომ ახლა 90-იანებში 2000-იანებში იარსება დიდად ან კატო მიქელაძეს ან ხო, იცი რა, ჩვენ მივხვდით რაღაც ეტაპს, სხვა შორის მალევე მივხვდით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო რაღაცა ესეთი ეროვნული ფესვების ძიება. იმიტომ რომ მაშინ ხა ესე ნამდვილად აღარ არის ძალიან ეს დისკურსი სერიოზულად შევცვალეთ, მაშინაც ითვლებოდა რომ ეს რაღაც ძალიან დასავლური რაღაცა, ხო, ხა ბურჟუაზიულად აღარ ითვლებოდა, მაგრამ დასავლურად რაღაც შემოგდებულ იმად ითვლებოდა თემად და ხა რო გითხრა რომ მე პირადად მაშინ ძალიან გააზრებულად მივედი და ამამდე რაღაც ხელის ცეცე, ცოტა რაღაც სიბნელეში ხარ და ხელის ცეცებით რაღაცას ეძებ, ხო? და მივხვდით რომ ეს უნდა გვეკვლია და გვეთქვა რომ იცი რა ჩვენ ეს არანაირი დასავლური არ არის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ არ არის უცხო და გარედან შემოსული, ეს არის ძალიან ქართული, ძალიან ჩვენი და ამას ჩვენი წინაპარი ქალები აკეთებდნენ თუნდაც 100 წლის წინ. ეს მნიშვნელოვანი იყო და ძალიან კარგად იმუშავა ამან, აი ამ კვლევამ, ამ ჩაძიებამ წარსულში, ამის თქმამ, ამ პირველ პარლამენტარზე ქალებს საუბარმა, იგივე ბარბარე კატოზე საუბარმა
საუბარმა, ანუ ამაზე, ამის შემოტანამ, ასე ვთქვათ, საჯარო დისკურსში, იმიტომ რომ მე მგონი ხა ვიღაცამ გითხრას, რომ ფემინიზმი ძალიან დასავლური. ხო, არ ვიცი ხა რა ყველაფერი შეიძლება უკვე თქვან, მაგრამ ამითი მე მგონი ხო. ხო, არ მგონია მაინც და მაინც ესეთი არგუმენტი იყოს პოპულარული არგუმენტი. ხო, აღარ არის ყოველ შემთხვევაში. კი, ხო, კი. აი როგორია დღევანდელი მდგომარეობა რა გვავნო აი იმ რაღაცა რამდენ წლიანმა ჩავარდნამ რომელიც საერთოდ იმ რაღაცა ფემინისტური ტრადიციისგან და გამონაკლისად გვქონდა რა მდგომარეობაში ვართ და რამდენად შეიძლება აი პერსპექტივები როგორია აი ქალთა ბრძოლის დღევანდელ საქართველოში ალბათ იმის გათვალისწინებითაც რომ რაღაცნაირად ტოტალი ხო ანუ ეს ავტოკრატიული თუ რაც არის დიქტატორული რეჟიმები პირველ რიგში რა თქმა უნდა ურტყავს ჩვენ გვიყავს რა არადომინატორ ჯგუფებს ურტყავს ვაჭრებს ქალებსაც და ძალიან თუ დავაკვირდებით და პრინციპში დიდი დაკვირვებაც არ უნდა ძალიან ის არის შურის მაძიებელია ემანსიპირებული გოგოების და ქალების მიმართ თუნდაც აი აქციების კადრებს გუშინდელი აქციების კადრებს რო შევხედოთ ხო ის ფაქტი რომ ქალები ესე ჩანან ამ პროტესტში არის აი რაღაცა მოცემულობების დამსახურებაც არის ხო აი ამ ბრძოლის ცოდნის გამოცდილების დაგროვების დამსახურება ფემინისტური გამოცდილების დამსახურებაც მათ შორის რომელიც დამოუკიდებელ საქართველოში რაღაცნაირად მოახერხეთ და დაგროვდა და კი აი ამ რაღაცა არ შემდგარი თუ რაღაცა ვერ მორბენალი მილიციელი კაცის სურათხატით ამ ემანსიპირებულ ქალს და გოგოს ნამდვილად ებრძვის სისტემა მათი საშუალებით და არ მხოლოდ მათი საშუალებით ამ პოლიტიკოსების საშუალებით რომელთაინაც და მათ შორის რომელთაინაც სასაქსელი ძალიან დისკრიმინაციული იყო ხოლმე იგივე პოლიტიკოსი ქალების მიმართ რა რაღაც უახლოეს წარსულს თუ გადავხედავთ ხო პოზიციაში ქალები ვინც იყვნენ ყოველთვის იყვნენ აი რაღაცა სამიზნე ესეთი ძალიან როგორ თქვა ხო ძალიან როგორც აი ყველაზე ლამაზად რო თქვა ძალიან არასასურველი და არაზრდილობიანი თავდასხმის ხო ასე რომ ეს სისტემა მეტნაკლებად ყოველთვის პატრიარქალური სისტემა მეტნაკლებად ყოველთვის რეაგირებდა ხოლმე ქალებზე და ეხლა განსაკუთრებით რეაგირებს იმიტომ რომ კი რაღაც ემანსიპირებული და თავისუფალი ქალი ერთგვარი სურათხატი და იმიჯი ასე ვთქვათ თანამედროვე პროტესტის და ნუ ხო რაღაცა ყელში აქვს გაჩხერილი რა თქმა უნდა და ხა აღარაფერს ვამბობ ხო სხვა არადომინატორ ჯგუფებს ხო რომლებიც იგივე queer ჯგუფებზე რომლებიც ამ მანიპულირებადი მარადიულად მანიპულირებადი პოლიტიკური ჰომოფობიის და ტრანსფობიის ფონზე ყოველთვის ყველაზე მოწყვლადები არიან ხოლმე კი ბატონო პრინციპში საუბრის ბოლოს რომ თქვათ არის სახელები რომლებიც ალბათ დღეს არაერთი ადამიანისთვის შემაგონებელია ნაზი შამანაური იქნება მაგრამ აყაშვილი იქნება ამ ადამიანების რაღაცნაირად ეს როგორც ქალების და როგორც მებრძოლი და რეჟიმთან წინააღმდეგობაში მყოფი ქალების ბრძოლა არის სიმბოლო და ბევრისთვის ალბათ შემაგონებლად იქცა შეიძლება თუ არა ითქვას რომ კიდევ ბევრი ამბავი და კიდევ ბევრი ქალის გამოცდილება შეიძლება იყოს რომელსაც არ მიუღწევებია ან სააშკარავზე ჯერ არ გამოსულა რა რამდენად ანუ აი ეს რაღაცა დაფრული ისტორიები ალბათ კიდევ მრავლად შეიძლება იყოს კი მრავლადაც შეიძლება იყოს და იცი რა არის მე ვიტყოდი რომ აი მას რასაც ვუყურებ იგივე ვთქვათ როგორც მკვლევარი რაც მინახავს არქივებში და როგორი მწირი არქივები ამის ფონზე განსაკუთრებით დღეს კიდევ უფრო ძალიან მძაფრად ვხვდები როგორ მნიშვნელოვანია ყველაფრის დოკუმენტირება ყველაფრის შემონახვა ჩვენი ბრძოლის სხვადასხვა ფორმების შემონახვა რა ჩვენი ისტორიის შემონახვა უკვე და ალბათ დღევანდელ პირობებში ეს შედარებით ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს უფრო მარტივი, იმიტომ რომ ეს არქივები ხა მეწილად ჩვენი არქივები ციფრული არქივებია, ხო?
და ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს, რომ ამის თქო ორგანიზება და შემონახვა უფრო შენახვა უფრო ადვილი იყოს, მაგრამ მეორე მხრივ ეს ციფრული არქივები შეიძლება ძალიან მარტივად გახდეს სამიზნე განადგურების, ხო? ამიტომ რაღაცნაირად ძალიან უნდა ვეცადოთ ყველანი ინდივიდუალურადაც მათ შორის, რომ ის რაც გვიკეთებია და რასაც ვაკეთებთ, ამის დოკუმენტირება მაქსიმალურად მოხდეს. მაქსიმალურად დააგვრჩეს და დავტოვოთ ეს დოკუმენტირებული, იმიტომ რომ ისტორიას რჩება ის, რაც დოკუმენტირებულია სამწუხაროდ. ხო, ასე რომ ისტორიას აუცილებლად უნდა დარჩეს დღევანდელი ჩვენი ბრძოლაც, სხვა ჯგუფების, სხვა ადამიანების და მით უმეტეს არა დომინანტური ჯგუფების. კი ბატონო. პრინციპში საუბარი სულ ეგ იყო ძალიან საინტერესო იყო მოსმენა. დიდი მადლობა.